მე ვარ მირიან სულამანიძე, ვარ თანამშრომელი დიდი გამომგონებლის კონსტანტინოს პანაგიოტაკის. თანამშრომლობთ შექმნას ავტომატური სკისას. კიფსელი, რომელიც გამოყოფს თაფს ავტომატურად. ავტომატური სკა გამოყენებულია 2014 წელში, მაგრამ თაფლი იყო ცოტა. ჩვენ დღეს ვმუშაობთ ავტომატური სკის გაძლიერებაზე, რომ მეტი რაოდენობით მივიღოთ თაფლი. გვაქვს ჩაბარებული ორი დიპლომი პატენტასი სამრეწველო საკუთრების ორგანიზაციაში საბერძნეთში. გვაქვს ლიცენზია კანონიერი დაცვა. ზაფხულამდე 2015 წელში დავამთავრებთ ავტომატურ სკაზე მუშაობას, გავაუმჯობესებთ თაფლის მიღებას და კიდევ ახალ პატენტასაც შევქმნით. ჩვენ ვამზადებთ ახალ პატენტას ზაფხულში 2015 წელში. პატენტი ავტომატური სკა 2015 წელში იქნება სრულყოფილი და ბრწყინვალე შესაძლებლობა მივიღოთ მეტი თაფლი. რა არის ჩვენი მიზანი? ჩვენ საშუალებას ვაძლევთ საქართველოში მეფუტკრეთა უზრუნველყოფას, კანონიერ უფლებებს ავტომატური სკისას. ეს არის კარგი საინვესტიციო ფული. მეფუტკრეები, რომლებიც შეიძინენ კანონიერ უფლებებს, შეუძლიათ შექმნან ავტომატური სკა, მარკეტინგი, ყიდვა-გაყიდვის უფლება საქართველოში. საქართველოში მეფუტკრეები, რომლებიც შეიძინენ უფლებებს ავტომატური სკის, რომ შექმნან ერთი დიდი კომპანია, რომელიც აწარმოებს ავტომატურ სკას და ექნება უფლებები ბაზარზე გატანის საქართველოს ფარგლებში. ამასთან ერთად იქნებიან აუქციონერები კომპანიაში, ჩამოაყალიბონ თავიანთი კომპანია საქართველოში. ქართველი მეფუტკრეები, რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ ბიზნესით, თხოვთ დაგვიკავშირდეთ. მეილი მირიანი 1993 08 mail.ru, ტელეფონი 30 6942 7972 63, Facebook-ში მირიან სულამანიძე. ვინც დაინტერესებულია ამ ჩვენი წინადადებით, დაგვიკავშირდით 10 იანვრამდე 2015 წლის.